ნამდვილად არ ვაპირებ წასვლას. ყველაფერი კარგი სიმედი მაქვს და ნახოთ ყველა ველოდებით. მე მგონი იმედი არ დაგჭირება გაცრუებული. ხალხი ამდენი ხალხი ელოდება საქართველოში ოცნება ოცნებაო და ოცნებათ არ დაგჭირებით იმედია. 19 აპრილის აქციასთან დაკავშირებით ინფორმირებული ვარ. ნამდვილად არ ვაპირებ წასვლას. მოლოდინი ის ამაქვს იმედია საქართველოს შეშველება და მთავარი ის არის რამე ნორმალური გადაწყვეტილება მიიღონ. თორე სხვა იმედია კარგად გადაწყვეტენ ყველაფერს და არ იქნება რაიმე ცუდი. Ну я хлопче не батали. Мне зустатат вергет, цава да цава შეიძლება цава. Молодини, როგორც ასეთი, რომ чуди რაღაცა იქნება, არ არ ჯერა და არ თქვა მაგალითად 19 აპრილს ეგრეთ წოდებულ გამართულ აქციაზე არ მივდივარ, იმიტომ რომ ძირითადად არ მაინტერესებს ეგეთი აქციები და молодინს რაც შეეხება, რა ვიცი, აქამდე ჩვენი მელოდინები უნდა გამართლებულიყო უმუშევრობას რაც შეეხება და ასე შემდეგ სხვა პრობლემებს და ეხლა არ ამგონია ძირითადად რამე მოგვარდეს. ისა ინტერესის გულისთვის რა მოხდება და რა სილაპარაკებს შეიძლება წავიდე უბრალოდ ინტერესის გულისთვის, თორე ისე არა. არ ვაპირებ წასვლას და მე მგონი არც ბევრი ხალხი მივიღო. რატო ძალიან კარგად მივლო? არ მივლენ. მივლენ. არ მივლენ, მივლენ ისინი ვინც რაღაცას გამოელის იმ ძველი თავრობის ხალხიდან. Сюда когда сарчера там тавробис, когда сарчера, ахали тавробида не гаравина.